კომუნისტური პარტიის და რასთავარია სრულიად საქართველოს სახელით სოლიდარობას უცხადებთ ჭიათურაში გაფიცულ მაღაროელებს, რომლებიც ამწუთში შიმშირობენ. სამწუხაროდ, თავად ყოფილმა მაღაროელმა ოლიგარქმა ივანიშვილმა მიიტაცა ეს უდიდესი ეროვნული სიმდიდრე თავის დროზე და ხალხი დასვა მათხოვრულ ხელფასებზე, ხოლო რეგიონი გადაარჩია სასაკლაოდ, სადაც ორთქლდება მავნე ნივთიერებები ჰაერში და ადამიანები მასობრივად არიან დაავადებული თუ არ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ სახლები ავტომატურად ცვივა მიწაში წარმოებული არასწორი ტექნოლოგიური სამუშაოების გამო. ეს კატასტროფა ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს. ჩვენ დღეს მივმართეთ მსოფლიო გარემო დაცვით ორგანიზაციებს გამოყოს სპეციალური კომისიები, რომლებიც ჩამოვლენ და შეისწავლიან იმ უზარმაზარ დანაშაულს ადამიანების ჯანმრთელობის წინააღმდეგ, რაც ხორციელდება აი ამ რეგიონში. მოვითხოვთ მაღაროელთა სამართლიანი მოთხოვნების დაუყოვნებლივი დაკმაყოფილებას და მათთვის შესაბამისი ადეკვატური ხელფასის დანიშნას და რაც მთავარია, შედგენილი გვაქვს სახელმწიფო პროგრამა, რომლის თანახმადაც ხელისუფლების შეცვლისთანავე აი ამ უზურფასესი მაღაროდან ამოღებულ წილში თანაბრად შევა საქართველოში მცხოვრები ყველა ოჯახი. ეს ცნობილი ნორვეგიული მოდელია. თქვენ გახსოვთ, თავის დროზე ივანიშვილმა გააძევა ჭიათურიდან ყველა უცხოელი ინვესტორი, მათ შორის ამერიკული ტეხასური, რომელსაც შეეძლო იქ სერიოზული კაპიტალდაბადების ჩადება, ეკოლოგიის დაცვა, მდგომარეობის გაუმჯობესება და იქამდე მიიყვანა საქმე, რომ ამ მაღაროს ხელმძღვანელად დანიშნა ყოფილი მხედრიონელი რიჟად წოდებული კრიმინალი კაპანაძე და პრაქტიკულად მთელი შემოსავალი, რომელიც არის მილიარდობით, მოაქცია საკუთარი ოჯახისა და საბანკო ანგარიშებს. მოგესწრებათ, მსოფლიოში 63 სერიოზული საბადოა მარგანეცისა და მარგანეცის გარეშე კიდევ არ იწარმოება უჟანგავი ფოლადიც კი, ეს ვიცით. ერთი ნორვეგიაში, მეორე უკრაინაში, რომელიც აი მომის გამო დღეს შეფარხებით მუშაობს, მესამე საქართველოში. აი რა სიმდიდრის პატრონი ვართ. მარტო ეს მადანი რომ იყოს სახელმწიფო და ხალხის საკუთრება, უამრავი პრობლემა ტკივილი სოციალური გაჭირვება იქნებოდა გადალახული. აღარ არის საუბარი იმ ხალხზე, იმ ვაჟკაც რაინდ ხალხზე, რომლებიც დღეს შიმშირობენ სამართლიანი ხელფასის მოთხოვნით, რომლებიც მუშაობენ მიწის ქვეშ და მათ არაფერი არ უნდა ეკლდათ, არანაირი სოციალური გაჭირვება არ უნდა იყოს მათთვის პრობლემა. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მალე მოვიცილებთ ოლიგარქის დანაშაულებრივ რეჟიმს, ჭიათურ მარგანეცი ეს საბადო დაუბრუნდება ქართველ ხალხს, იქ მომუშავე ადამიანები იქნებიან ღირსეულად უზრუნველ ყოფილნი და ყველაფერი იქნება კარგად. მანამდე ვიმეორებ, სოლიდარობა არ მოვაკლოთ გაფიცულ მაღაროელებს, რომლებმაც ასიეს თავისუფლების დროშა მაღლა. მათ ჭირდებათ საყოველთაო თანადგომა. დიდი მადლობა. ეს კითხავთ, ბატონიშალო, სანამ კადროზე გადავალ. დღეს ბათუმში სხვადასხვა კომისობი